მაგია. მაგიაზე მე რა უბრალოდ. ზოგადად ეგ სამყარო ესე მხიბლავს. Гушлидны, но прям гушлидит. Полазу. Там вот этим курс система вот. Шайтабе! И дрем для тахва, откмейнет. Ольет ситва. Тебе вот кладше гуля, тоширо мифуне. ქუთაისში ქუთათელის ქუჩაზე ქრივ ქალქეთოს კონით ქათმის კონი კონდა. ქუთაისში ქუთათელის ქუჩაზე ქრივ ქალქეთოს კონით ქათმის კონი კონდა. ახსენეთ რა, გიორგი ჩაკუტაძე ახსენეთ და ყოველ ქუჩი და ხო ჩაკურაცხელია. სპორტსმენები ძალიან ხიბლავენ რა. აი ჭეკიშვილის ბრძოლების რო აჩერებ რა, ისეთ სილამაზებს აკეთებს, რომ შეიძლება გაგიზნ. Тогда ერთ-ერთი ნაღვლიანი მომენტი იყო ჩემთვის, როცა მაგან ვერ მოიგო ოლიმპიადა და რაღაც ძალიან დიდი ტკივილი ჩანს სკრინშოტებში რა. ფილმში ჩანს, მაგრამ ხმა არ ისმის. გონიერ ძალიან განსაკუთრებული რაღაცაა და სიფრთხილით და ცოდნით და ну вот эти системы то выставляют мидгома онда кутаси ხარ ხშირად ხედავ ხო ამ ცენტრს გარშემო და რაც მაგ დღეს აი სუნისში იყო და ვიარეთ ხან იქ და მე გითხანაკედან და ეგ ის რაღაც ბოლო-ბოლო კარგად არის რომ თითქოს არც ჩანს ну мы просим вам сейчас утро салват рим მაგრამ ნუ ეგ რაღაც რიონში ეს ფტნაობა და შემიწურაობა და რაღაცა აი ანუ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი რაღაცა არის თელი ეგ სცენა რა, როცა ესენი ამ თეთრ კლუბზე ქეიფობენ და ნუ ძალიან ზღაპრული წარმოდგენაა და სად გაქრევს ვერ გაიგებ კაცი.